დადგის სხვა მოვლენები სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის ლიდერი მალხაზ გულაშვილი ქრონიკასთან სატელეფონო ინტერვიუში ადასტურებს, რომ ცხინვალში იმყოფება. გულაშვილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე ახალგორის გავლით გადავიდა. სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის ლიდერი ამბობს, რომ მიზეზი მისი ოჯახის წინააღმდეგ განხორციელებული ძალადობა გახდა. გულაშვილი ტელეკომპანია კავკასიაში მომხდარის გამო ბრალს თავისუფლების ინსტიტუტს დებს და ტელეკომპანია კავკასიას შინაგან საქმეთა სამინისტროს განყოფილებას უწოდებს. Გულაშვილის მიერ ოკუპირებული ცხინვალში გაკეთებულ განცხადებებს ტელეკომპანია კავკასიაში პასუხობენ. გადაცემა ბარიერის წამყვანის ნინო ჯანგირაშვილის განცხადებით ის ფაქტი, რომ გულაშვილი ცხინვალში იმალება მისი ბრალდებების აბსურდულობაზე მეტყველებს. მახაზ გულაშვილის სახალხო მართლმადიდებლური ორგანიზაციის და მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრები ასევე რამდენიმე სასულიერო პირი დამოუკიდებელი ტელეკომპანიის შენობაში და პირდაპირ ეთერში 7 მაისს გადაცემა ბარიერის მსვლელობისა შეირჩევენ. გადაცემაში გამოხატვის თავისუფლების შესახებ მსჯელობდნენ. რეგიონმა ექსტრემისტებმა ტელეკომპანიის თანამშრომლებს და გენერალურ დირექტორს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მოდი მამხანე და ვიღაცა მაღალებით შენ მეგობარია სპაჭერს. გულაშვილი რაც არის გამოაჩინა სიტუაციამ და დრომ, იმიტომ რომ მე არ ვარ დამალული, დღეს მალხაზ გულაშვილია დამალული და გაქცეული. მე არასოდეს არ გაურბევ პასუხისგებლობას და მალხაზ გულაშვილი გაურბის პასუხისგებლობას. კადრები ძალიან კარგად აჩვენებს და ამაზე არაერთხელ მივეცი განმარტება, რომ რასაც ის ამბობს, არის ტყუილი. თუ ვინმე პროვოკაცია დაგეგმა, დაგეგმა მართლმადიდებელ შოუთა კავშირმა და თუ ვინმე შეიძლება ესეთი ფარული პროვოკაციის განხორციელება დავაბრალოთ, მაშინ მალხაზ გულაშვილი შეიძლება დავაბრალოთ. საზოგადოების წარმომადგენლები კი მალხაზ გულაშვილს რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში ადანაშაულებენ. მისი გაქცევის მარშრუტი არ უკვე სიმონ მასხარაშვილი და გიგა ზედანია გულაშვილს პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებენ. ის იყო ორგანიზატორი ამ აქციების და ძალიან სავარაუდო იყო, რომ მასზეც დაწყებული იყო ეს დევნა და ამიტომ ჩემი აზრით ამას არის და თავი. მეორე, რატო წავიდა რუსეთში, ესეც ჩემი აზრით ძალიან ნათელია, იმიტომ რომ მას სავარაუდოდ აქვს კონტაქტები რუსეთის სპეცსამსახურებთან, მის ქმედებებში ნამდვილად იკვეთებოდა ეს ხაზი, ანუ დესტაბილიზაციის რუსეთის ინტერესებში, შიდა სიტუაციის საქართველოში, ამიტომაც ჩემი აზრით მან მონახა ის ადგილი, რომელსაც ის ასე ვთქვათ ემსახურებოდა კიდევაც. რომელი ქართველი პატრიოტი წარმოგიდგენიათ, რო ცხინვალში და ამ ნებისმიერ რუსულ სამხედრო ბაზაზე, რეალურად ეს საოკუპაციო ჯარის ბაზაა ცხინვალი, რომ იქ მიიღონ და შეხვედრა გაუმართ და ვერც გაბედავს ვერავინ იქ იმ წასვლას, იმიტომ რომ ეს არის, რომ თავი სასიკვდილოდ გაწირო, თუ არ აქვს თვითონ საოკუპაციო ძალის ნაწილი.